მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო ვიდეო ლესონზე, მე ვარ მიშო და დღეს ჩვენ ვაგრძელებთ Gmail-ის შემსწავლელი ვიდეო გაკვეთილების კურსებს და გადავდივართ ახალ ვიდეო გაკვეთილზე სახელწოდებით როგორ უნდა წავშალოთ ჩვენთვის არასასურველი წერილები gmail.com-ზე. პირველ რიგში გაგვხსნა ჩვენი ბრაუზერი და გადავიდეთ საიტზე სახელწოდებით gmail.com, ან ჯერ გადავიდეთ Google-ზე და შემდგომ აპლიკაციის საშუალებით გადავიდეთ Gmail-ზე. ეს თქვენზეა დამოკიდებული, როგორ გადახვალთ თქვენ სასურველ პოსტაზე, როგორც ხედავთ, აქ არის ორი მეილი მოსული, რომელსაც მე ვუპასუხე ჩემივე მეილიდან და მაგალითად არ გვჭირდება რომ ასე ვთქვათ ვუპასუხოთ პირველ, ასე ვთქვათ, უფრო სწორად არ გვჭირდება პირველი SMS-ი და ჩვენ გვინდა მისი წაშლა, უბრალოდ ის უნდა მოვნიშნოთ და დავაჭიროთ delete. ან მაგალითად თუ გვინდა ორივეს წაშლა, ჩემო მეგობრებო, უბრალოდ უნდა დავაჭიროთ ზემოთ და ამის შემდგომ დავაჭიროთ delete. აი ესე თავისუფლად გაქრება ჩვენი ასე ვთქვათ ელექტრონული პოსტიდან არასასურველი SMS-ები. დღეისათვის სულ ეს იყო რაც თქვენთვის უნდა და მესწავლებინა. თუ რაიმე შეკითხვა გაგიშთათ, დაწერეთ კომენტარებში ან მომწერეთ Skype-ში. მიშო 1207.